საერთოდ არანაირი გადაჭარბება, ეს აბსოლუტურად სწორი შეფასება. დიახ, უკრაინა დღეს იბზვის მთელი მსოფლიოსთვის და მათ შორის საქართველოსთვის და არა მარტო საქართველოსთვის. ბალტიის ქვეყნებისთვის, პოლონეთისთვის, იმიტომ რომ რუსეთი აპირებს თავის აღდგენას არა საბჭოთა კავშირის საზღვრებში, არამედ რუსეთის იმ იმპერიის საზღვრებში, რომელშიც შედიოდა პოლონეთის, ფინეთის და ასე შემდეგ. ასე რომ მთელ მსოფლიოს იფარავს ახლა უკრაინა, როგორც ადრე თავის დროზე, აი რუსები რასაც იბრალებენ, რომ ჩვენ არ შევუშვით ევროპაში, მონღოლებიო, სინამდვილეში ეს უკრაინელებმა გააკეთეს და პოლონელებმა, ზუსტად იმავეს იმეორებს უკრაინა ახლაც. ეს აღმოჩნდა ყოველთვის მზად იყო უკრაინელი ხალხი ბრძოლისთვის. მე როგორც პოლიტპატიმარს მახსოვს მათი სიმტკიცე საბჭოთა გულაგში. უკრაინელები რიცხვით მეორენი იყვნენ რაოდენობრივად, იმიტომ რომ ყველაზე ბევრი რუსები იყვნენ, მაგრამ უკრაინელები იყვნენ და ისინი უფრო მეტად პატრიოტები იყვნენ, უფრო აქით იყვნენ გადახდილი, ვიდრე ადამიანის უფლებების და სხვათა მხარეს. ანუ ძალიან სერიოზულად თავიდანვე იყვნენ განწყობილი საბრძოლველად და ჩვენ ყოველთვის გვიკვირდა ეგ ამბავი, იმიტომ რომ ვერ წარმოგვიდგინა, რომ რუსეთის იმპერიას ოდესმე ისე გაუჭირდებოდა, რომ კიევს ვერ აიღებდა. ახლა უკვე ყველამ ვიცით, არაფრის ამღები ეგენი არ არიან სამწუხაროდ მათთვის. ჯერეთი ტანკების ნახევარი არ დადის, მერე ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ძალიანკა გაუყიდიათ. იმ წლების განმავლობაში, 14 წლიდან, რაც ყირიმი ჩაიგდეს ხელში, 14 წლიდან დღემდე თურმე რუსეთი კორუფციაში იხრჩობოდა და უკრაინა ყველას რო ეგონა, რომ ასევე საბჭოთა კორუფციაში იხრჩობა, თურმე ემზადებოდა ომისთვის და კარგად მომზადებულა. ეს მაგალითი უნდა ყოფილიყო ყველა ქვეყნისთვის, მათ შორის საქართველოსთვის. რატომ არ ესმით, რომ უკრაინის დამარცხება კატასტროფა იქნება ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენთან მართლა ხუთ დღეში დაამთავრებენ ყველაფერს, ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენ რამზად ყოფნა გვექნება. და თან არავის მსოფლიოში ის ხალისი, რაც 2008 წელს ის მაინც ხო კონდათ, რომ პრეზიდენტები ჩამოვიდნენ და დაგვეხმარნენ ამით მაინც. ესეც კი არ ექნებათ, ისე იქცევა საქართველოს. მათთვის არაფერი არ არის, ბაიდენმა რო არახსენა. არ ვერ ხვდებიან რომ ეს საშინელება. მე ძალიან მიყვრის ახლა თქვენი კითხეთ, რომ რატომ აკეთებენ? ხო, რატომ პრაგმატული კაცია უსმენია ყველას და დათვლა ისის რაღაცეებისო, ესეც უსმენია. ის გაჯიუტებულია იმაში, რომ რუსეთი არ შეიძლება დამარცხდეს. მას ამის დაჯერება არ შეუძლია, მის ტბინს ამდენი ყვეული აღარა აქვს. ვერ იჯერებს ამ ამბავს. ჩვენმა კაცმა უნდა გათვალოს ყველა ვარიანტი, მათ შორის ის ვარიანტი, რომ რუსეთი შეიძლება დამარცხდეს. მაგრამ ამას ვერც თვლის ამ ვარიანტს არ საქართველოს ხელისუფლებას ვარიანტი B, C და D არ აქვს. აქ მარტო ერთი ვარიანტი. რუსეთი იგებს ამოს. სხვა ვარიანტი არ არის. იმ შემთხვევაში თუ რაღაცა, მაშინ კატასტროფაა, ისინი იღუპებიან და ამის მერე არც საქართველო ადარდებს და არც ჩვენი მოსახლეობა არ არის. მათ გაცნობიერებული ფაქტობრივად აქვთ, რომ თუ კი ეს მარცხი იქნა, ამ მარცხს მიყვებიან თვითონ და დაიყენეს თავი პრინციპში. ეს უკვე ჩვენს არ ქართულ ხალხსაც კი არ ვკითხავენ ამ მარცხის შემდეგ რა მოუვა ქართულ ხელისუფლებას. მთელი მსოფლიო მათ უბრალოდ აი ესე შეუბერავს სულს. ძალიან სერიოზულ საფრთხეში არიან. კი ბატონო, თვითონ ჩაიგდეს თავი, მაგრამ რატო არ ქმნიან ვარიანტს, რომ იქნებ ფიქრობენ, რომ რაღაც მომენტში რომ დაინახავენ, რომ რუსეთი აგებენ, უცებ გადახდებიან. ხო, ეს მინდა, ეს იყო ჩემი შემდეგი კითხვა. ხო, მაგრამ უკრაინელებს არ იცნობენ. ეგ არ არის ის ხალხი, რომელიც თქვის, რომ კაი გვიპატიებია და სხვა. ცოტა სხვანაირი ხალხია, ეს ყოველ არ იცნობენ. თუმცა მაინც როგორც ჩანს, რასაც ხომ ბრძანებთ ეს თუ ვარიანტად განიხილება, მათი აზრით ეს მომენტი ჯერ არ დამდგარა, რაც უკვე მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ღარიბაშვილი და ეს ხალხი უკვე გაფუჭებულია, მაგათთან ერთად ეგ არაფრით არ გამოვა. ირაკლიებთან ერთად ეს არ გამოდის. ანუ რაღაც რეზერვი უნდა შეექმნათ და ვიღაცა ერთი მაინც უნდა ყოფილიყო, რომ რაღაც ამოეკვნესა, რომ იქნებ მოიგონ ჩვენმა ძმებმა და რაღაცა. პარლამენტის თავმჯდომარეს ჰქონდა ვითომ ეს შანსი, მაგრამ წაერთვა. პარლამენტის თავმჯდომარე, მე მგონი, ყველაზე სამარცხვინოა ახლა, იმიტომ რომ ირაკლიების ამბავი გარკვეულია. ისინი ბიზნეს ხარეს არიან და პარლამენტის თავმჯდომარე ვინ არის, არავინ არ იცის, მე მგონი, ბიზნესაც არ ადარდებს. და თავი ვერ იპოვა ამ დაპირისპირებაში. ეს ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარეების საერთო ნაკლია. ყოველთვის როცა მადგან რაღაცა ერთი ნაბიჯის გადადგმა შეიძლება, ვერასოდეს ვერ ბედავს ვერც ერთი.
და მეორე საუკუნეები არის დარდი იმაზე, რომ აი მაშინ რო გადამედგა ნაბიჯი. ვერა, ვერ გაბედა, ვერც ამან. ეს მაინც უნდა წასულიყო და უნდა ჩასულიყო კიევში. მაგრამ ამას ნებართვა სჭირდებოდა, როგორც ჩანს, ამისი რესურსი. Ну, ახლა ისე იგი რაღაცნაირად ხო შეიძლება, რომ ოდნა მაინც ვაჟკაცობის მეასედი გამოვალი, რომ კიევში ჩაყვიდა. რატომ არ გამოდის? აი რატომ ვერავლენს ვერავინ? ანუ რანაირად მოხერხდა ასეთ შემადგენლობის შერჩევა? აი ჩვენ ვლაპარაკობდით, რომ ზელენსკიმ შეარჩია ხალხი, რომელიც ძალიან დიდი მუშავა და მოიშორა ყველა, ვინც ასეთი არისო. ამ გუნჩი არ დაგავიწყდეთ, თუ ჩვენც ვიყავით თავზეზე, ჩუგოშვილიც იყო და სხვა და ბოლოს და ბოლოს მიიღო ის ხალხი, რომელსაც ნული არის ინახდებოდა. არავინ, არავინ, აი ყველაზე კულტურული და დახვეწილი და ცუციტყვას რო არის ტყვის სერგენკოც კი ისეთივე მონა როგორც ხები. არ გამოდის არანაირად, რომ ღირსება ვინმემ შეინარჩუნოს. სამწუხარო ამბავია ეგა მათთვის. მე არ მგონია, რომ მთელი ნაცია ახლა ამას გადაყვება, რა თქმა უნდა გამოჩნდება ხალხი, მაგრამ იქ შიგნით ეს გამორიცხული ეგ უკვე კარგად დაწურეს ყველაფერი და თუ კი ვინმე ხმის აუღები, იყო უკვე ყველა პოზიციებიდან მოშორებული.